2012 წლის საუკეთესო ანიმაციური ფილმი. რამდენი წლის ვარ, არც კი ვიცი. მე ჯეკ ფროსტი მქვია. მე არავინ მჭირდება. აბა ფრთხილად! არანაირი წესები, არავითარი პასუხისმგებლობა. მოკლედ, ჩემი ცხოვრება მშვენიერია. როგორ ხარ მეგობარო? ა? დიდი ხანია ერთმანეთი არ გვინახავს. საერთოდ არ შეცვლილხარ. შენ რა, ჩემზე კიდე ნაწყენი ხარ? დიახ, მაგრამ ამას მაგიტომ არ ვაკეთებ. რას? აი ამას. აი ისიც, ჯეკ ფროსტი. სანტა? ო? 13 დეკემბრიდან. იმედია თოვლის კაცებმა არ გაგაბრაზეს. არა, ტომრით ჩემს ცხოვრებაში არ მიმოგზაურია. ო, მოგეწონა? <laughs> ჩემი იდეა იყო. ყველა აქ ყოფილხართ. სანტა კლაუსი, კბილების ფერია, ქვიშის კაცი და კენგურუ. რა? კურდღელი ვარ, ბიჭო. როგორ მოვარჯულოთ დრაკონის შემქმნელებისგან? ჩვენი ამოცანაა ყველა ბავშვის დაცვა მთელ მსოფლიოში. მაგრამ ასეთი საშიშროების წინაშე ჯერ არასოდეს ვყოფილვართ. რა ჯადოსნური სიზმარია? რა შეედრება ამ საოცრებას? მხოლოდ შიში. შენ უნდა დაგვეხმარო. კინოთეატრებში. მე რატომ? შენ ფლობ განსაკუთრებულ შინაგან ძალას. უშენოდ არაფერი გამოგვივა. წავედით! ქვიშის კაცო, სენდი, გაიღვიძე! მიდით! როდესაც მსოფლიოში ბოროტება დაისადგურებს. შიშს ვერ დაამარცხებ, ჯეკ. მე შენი არ მეშინია. მხოლოდ მათ შეუძლიათ უნდა გავერთიანდეთ. სიზმრების დაცვა. შენ მარჯვენა მხარეს მიხედე, მარცხნივ მე მოუვლი. ჰა! მოემზადეთ, ბრძოლა იწყება! ყველასათვის საყვარელი დღესასწაულების გმირები ერთიანდებიან. მოდი! აუფრინდეთ! სიზმრების მცველები. მეც ცელქების სიაში ვარ? თან პირველ ადგილზე. სამდეში.